მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტარო რაიდერის გაშლა ასეთ თემაზე. მან თქვენი ცხოვრება ბედნიერები და სიყვარულით აავსო. როგორ ადასტურებს ამას ტარო? მოდით ვნახოთ აბა. რამდენად სიმართლეს შეეფერება ეს? რომ მან თქვენი ცხოვრება ბედნიერები და სიყვარულით აავსო. იქნებ ილუზიაში იმყოფებით. იქნებ თვალები გაქვთ დაბრმავებული მისი სიყვარულით. იქნებ უფრო მეტს ვერ ხედავთ, ვიდრე უნდა ხედავდეთ. აბა ვნახოთ, რა უნდა იცოდეთ და რა არ იცით. ვნახოთ აბა. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც ამოირჩიეს ვიდეო აი ასეთი დასათაურებით, დიდი ალბათობით მისთვის არის. ვერ გეტყვით, რომ მთლიანად ყველა სიტყვა და ყველა ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში რეზონირდება, რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა. ზოგადი. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ მხოლოდ პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში. როცა თქვენ თვითონ სვავთ შეკითხვებს ტაროსთან და ინდივიდუალურად ღებულობთ ინფორმაციას იქვე ონლაინში მოხდება ასეთი პერსონალურად ტაროს გაშლა. ამაზე ვიდეოს ბოლოს გეტყვით. რა და როგორ? ესე იგი, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. მან თქვენი ცხოვრება ბედნიერებით და სიყვარულით აავსო. როგორ ადასტურებს ამას ტარო? ვნახოთ აბა. როგორ ხედავს თქვენ პირად ცხოვრებას ტარო? ეხლანდელ პირად ცხოვრებას. პირველი შეკითხვა. მეორე შეკითხვა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მესამე, რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის? მეოთხე, მისი თქვენთან დაოჯახების სურვილი, როგორ ხედავს ამას ტარო? მისი სურვილი თქვენთან დაოჯახების თაობაზე, როგორ ხედავს ამას ტარო? მეხუთე, რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობიდან და არ იცით? მეხუთე. მეექვსე. ეს თქვენი ბედია თუ უფრო თქვენი შეცდომა? აბა ვნახოთ. თქვენი შეცდომა. ვნახოთ აბა. ესე იგი, პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას ტარო? ეხლა, ამჯერად. თქვენი პირადი ცხოვრება ჩემო კარგო, ის სიყვარული აღარ არის, რომელიც მას ჰქონდა თქვენს მიმართ, შეიძლება ითქვას უკვე წავიდა მისგან, უბრალოდ რაღაცა ვალდებულება, რაღაცა მოვალეობა აკავშირებს თქვენთან. მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის ფარული კონფლიქტია თქვენთან. ფარული კონფლიქტი. აქ როგორც ვხედავ, არის უკვე დაოჯახებულ წყვილზე საუბარი. იმიტომ რომ აი აქ ესეთი კარტი ამოვიდა. ბავშვები და აი ამ პიროვნებას თქვენს პარტნიორს აქვს რაღაცა ფარული კონფლიქტი თქვენთან, რასაც ვერ ამჟღავნებს და არ ამჟღავნებს. რაღაცა სიცივე, ცივი დამოკიდებულება. მესამე, რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის? რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის? გაკავშირებთ რაღაცა მართლაც, აი საუბარი მაქვს ალბათ მართლაც ოჯახზე. გაკავშირებთ თქვენ ოჯახი. ნახოთ აბა. შემდეგ მეხუთე.
მეხუთე რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობიდან და არ იცით რა უნდა იცოდეთ. აი ჩემო კარგო, რა უნდა იცოდეთ ურთიერთობა, რომელიც მიდის დასასრულისკენ და თქვენ ამას ვერ გრძნობთ. მოდით ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ არის ძალიან, როგორ იცით, დიდი ლტოლვა გაქვთ ამ პიროვნების მიმართ. დიდი ლტოლვა, ფიზიკური ლტოლვა გაქვთ, გესმით? და იმედით უყურებთ, რომ ერთხელაც გამოინათებს თქვენს ურთიერთობაში და რაღაცა კარგი იქნება, რაღაცა კარგი მოხდება. ნახოთ, აბა რამდენად არის პერსპექტივა ამ კარგი ურთიერთობის, აბა ნახოთ. ჩემო კარგებო, კარგი ურთიერთობის პერსპექტივა მაინც და მაინც აქ არ ჩანს რაღაცა. იცით, როგორი არკანი ამოვიდა, რომ რაღაცა უნდა დამთავრდეს და იგივე ბაზაზე უნდა დაიწყოს რაღაც განახლება, ან უნდა დამთავრდეს მთლიანად ეს ურთიერთობა და უნდა გაუშვათ წარსულში, ან უნდა განაახლოთ, გესმით? მაგრამ რამდენად არის შესაძლებელი, ნახოთ აბა რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ თქვენ განაახლოთ ეს ურთიერთობა ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. აბა ნახოთ, რამდენად რაღაც ურთიერთობა გაჩერებულია რაღაცა დონეზე, არც იგით, არც აქეთ. შემდეგი შეკითხვა რა იყო? წამით მეოთხე, მისი თქვენთან დაოჯახების სურვილი, როგორ ხედავს ამას წარო? ეს ხო თქვით? ხო, მისი თქვენთან დაოჯახების, არა, იცით რა არის? ახლა თქვენ უკვე აქ ჩანხართ როგორ დაოჯახებული, მაგრამ ნახეთ რა ხდება. დაოჯახებაც არის და დაოჯახებაც, თქვენ უკვე ერთად ხართ, ერთად, მაგრამ თქვენი ცრემლები, აი თქვენი ცრემლები, რაღაცა კოშმარი, რაღაც კოშმარულ სიზმარს რო ნახავს ადამიანი და რომ წამოვარდება საწოლში, აი რაღაც, აი ისეთ სიტუაციაში ხართ, ძიმე სტრესის ქვეშ იმყოფებით. ეს ვიდეო არის ასეთი დასათაურებით: მან თქვენი ცხოვრება ბედნიერები და სიყვარულით აავსო. როგორ ადასტურებს ამას ტარო? ამას ტარო ადასტურებს აი ასე. როგორ ხედავთ თქვენ მან ბედნიერები და სიყვარულით აავსო თქვენი ცხოვრება? მეექვსე. მეექვსე. ეს შეცდომა, ეს ურთიერთობა და თქვენ ვცდილობთ, რომ ეს შეცდომა გამოალამაზოთ, გაალამაზოთ, რაღაცნაირად შეაკავოთ, მაგრამ ამას ყველაფერს აკეთებთ თქვენი ნებისყოფის ხარჯზე. აბა ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ შეაკავოთ ეს ურთიერთობა და ისეთი ურთიერთობა აქციოთ აი ამ ურთიერთობიდან, როგორიც თქვენ გაგაბედნიერებდათ. აბა, აი ჩემო კარგო, ნახეთ. ნახეთ, აქ რაზეა საუბარი? აქ არის მკვდარი ემოციები ფაქტიურად. ეს არის მკვდარი ემოციები, როგორც აი ამას ვერ გააცოცხლებს აი ამას ადამიანი. დაკოდილი გული, სიცარიელი, გამოფიტულია ყველანაირი გრძნობებისგან ეს ურთიერთობა. და აქ კიდევ მაინტერესებს მე ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში როგორ მოგევლინათ თქვენ? აი რა პიროვნებაა, ვინ არის, როგორ მოგევლინათ? ადამიანი, რომელსაც თან სდევს უსიამოვნება, თან სდევს კონფლიქტი, თან სდევს რაღაცა ნეგატიური სიტუაცია, გესმით? ნეგატიური სიტუაცია, თქვენ ბავშვიანი ქალი და ის. და მოყვებად გვერდით აი ეს პიროვნება, რომელიც გიქმნით თქვენ აი ამ ძიმე ნეგატიურ სიტუაციას და ვერ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. მოდით აბა რას გთავაზობთ ტარო თქვენ აი იმისათვის, რომ ამ სიტუაციიდან გამოხვიდეთ. ნახოთ აბა რას გთავაზობთ. მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობა თქვენ დიდ ენერგიას გტაცებთ და გასუსტებთ, ენერგეტიკულ დონეზე გასუსტებთ. თქვენი პარტნიორი
გართმევთ დიდ ენერგიას, აი აქედან ჩანს ეს. მოდით ვნახოთ ახლა ლენორმანი რა სიტყოდა ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, ამას არავიღებ. ესე იყოს ეს ტარო რაიდერის არკანები გაშლილი და მოდით ვნახოთ აბა ლენორმანი რა სიტყვის ამასთან დაკავშირებით. მან თქვენი ცხოვრება ბედნიერებით და სიყვარულით ავსო. როგორ ადასტურებს ამას ტარო? ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს ამასთან დაკავშირებით. მან თქვენი ცხოვრება ბედნიერებით და სიყვარულით ავსო. როგორ ადასტურებს ამას ტარო? ჩეხავ ორაკულის დასტას და ეხლა უცბად გავაჩერებ. უცბად გავაჩერებ და ვნახოთ აბა, ვნახოთ რა არკანი დაჯდება ქვემოთ. ძალიან სწრაფი პასუხი აინტერესებს. მან თქვენი ცხოვრება ბედნიერებით და სიყვარულით ავსო. როგორ ადასტურებს ამას ტარო? ვნახოთ აბა. არ ვუყურებ ნამდვილად, არც არ კემიდებს, არც არაფერი. აი, ნახეთ. აი ესე შევადრიალებ და ისევ ავჩეხავ. აი არ ვხედავ, არ ვუყურებ ნამდვილად. მე მაინტერესებს, მან თქვენი ცხოვრება ბედნიერებით და სიყვარულით დაავსო. როგორ ადასტურებს ამას ტარო? ნახოთ. როგორ ადასტურებს ამას ტარო? თქვენ გეგონათ, რომ ეს ურთიერთობა იქნებოდა ისეთი, როგორიც თქვენ გინდოდათ. მაგრამ ეს პიროვნება წაუკითხავი წიგნი დარჩა თქვენთვის. ის ბოლომდე თქვენ ვერ გაიგეთ, ვინ არის, რა არის. აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა. როგორ ხედავს ორაკული თქვენს ურთიერთობას დღეს? კი ბატონო, ოჯახს ხედავს. ოჯახს ხედავს. მაგრამ აი ნახეთ. ხედავს ოჯახს ორაკული, მაგრამ აქვე არიან მღრნელები, რომლებიც ძირს უთხრიან ამ ოჯახს, ამ ურთიერთობას ძირს უთხრიან. ეს არ არის დასასკრინი კომბინაციები. ეხლა მე მაინტერესებს, რა გამოსავალი გაქვთ თქვენ ამ ურთიერთობიდან? მოდით ვნახოთ აბა. რაღაცა გზა ხო უნდა არსებობდეს. ხედავ აქ ურთიერთობას, რომელიც არ არის თქვენთვის მოსაწონი, არ არის თქვენთვის სასარგებლო და სახარბიელო, არანაირად არ არის. მოდით ვნახოთ აბა, რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ, რომ უარი თქვათ აი ამ თქვენ ბედისწერის მიერ შეძლეული, აი ეს რაღაცა შეცდომა თუ რაც არის. ეს არის დაშვებული შეცდომა პიროვნებასთან და შექმენი თქვენ ოჯახი ამ პიროვნებასთან, რომელმაც ვერ გაამართა თქვენი იმედები, რომელმაც თქვენ ვერ გაგაბედნიერათ, ვერ აავსო თქვენი ცხოვრება ბედნიერებით და სიყვარულით. ხომ გესმით? თქვენ ხართ მოტყუებული ამ ურთიერთობიდან, მოტყუებული. ვნახოთ აბა თქვენი მონდომება. როგორ ხედავს ტარო თქვენს მონდომებას აი ამ ურთიერთობიდან თავის დაღწევასთან დაკავშირებით? როგორ ხედავს ტარო რაიდერი იმას, რომ აი თქვენ ამ ურთიერთობიდან თავი დააღწიოთ მშვიდობიანად? აბა ვნახოთ. პიროვნებას არ უყვარხართ, პიროვნებას თავისი ცხოვრება აქვს, მას არ აინტერესებს თქვენი ფიქრები, მას არ აინტერესებს თქვენი გრძნობები. აბა ვნახოთ, რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ, რომ დააღწიოთ თავი ამ ურთიერთობას? შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ძულებულს გაგხდით ის სიტუაცია, რა სიტუაციაში თქვენი მყოფებით. ასაკოვანი ქალბატონი, რომელიც კლიმატს ქმნის ამ ურთიერთობაში და პირდაპირ თავისი აი ამ ჩარევით თუ აი ამ თავისი უარყოფითის გავლენით ამ თქვენს ურთიერთობაზე პირდაპირ გზას გიხსნით და გიჩვენეთ გზას,
რომ თქვენი ადგილი იქ არ არის. გესმით? აი ამ არკანის მიხედვით თქვენ ჩანხართ გაძლიერებული. ყოველივე აქედან გამომდინარე. ჩანხართ გაძლიერებული და უკვე ფიქრობთ თუ როგორ დააღწიოთ თავი ამ სიტუაციას. ამაში გეხმარებათ სამყარო, გაძლიერებთ. შეიძლება ითქვას თქვენი შვილიც ჩანს აქ, რომელიც ყავთ ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ ლენორმანი რას გარნახობთ. პერსპექტივა ამ ურთიერთობიდან თავის დაღწევის, აბა ვნახოთ. პერსპექტივა თქვენთვის ამ ურთიერთობიდან თავის დაღწევის. ანუ ვსაუბრობ რაზე, იცით? ესე იგი, ვსაუბრობ ასე თემაზე. მან თქვენი ცხოვრება ბედნიერები და სიყვარულით აავსო. როგორ ადასტურებს ამას ტარო? ტაროს პირველივე არკანიდან წავიდა საუბარი და ინფორმაცია მოვიდა ისეთი, რომ ეს ურთიერთობა არავითარ შემთხვევაში არ ჩანდა ბედნიერი და სიყვარულით სახსე. თქვენი პარტნიორი ჩანს ცალკე, რაღაცა თავის სამყაროში, უკვე გამოფიტული ყველანაირი გრძნობებით თქვენს მიმართ, მას უკვე განელებული აქვს თქვენს მიმართ გრძნობა და ის როიყვენ უკვე ცალკე არის თქვენგან, მაგრამ თქვენ ამას ყველაფერს ჯერ კიდევ ვერ ითავისებთ. ჯერ კიდევ არ გინდათ რომ გააცნობიეროთ თუ რა ხდება თქვენს თავს. აბა ვნახოთ. თქვენ გაქვთ შანსი რომ დააღწიოთ თავი აი ამ მოჯადოვებულ წრეს. გაქვთ შანსი და ვნახოთ აბა ლენორმანი რას კარნახობთ. გასრავთ. რა შანს ხედავს ლენორმანი ამ ურთიერთობიდან თავის დაღწევას? აი ჩემო კარგო ადამიანი, რომელიც გტაცებთ ბედნიერებას, შეიძლება ითქვას პირდაპირ მნიშვნელობით. ადამიანი, რომელიც გტაცებთ ბედნიერებას. უკაცრავად. გტაცებთ ბედნიერებას. თქვენ შეგიძლიათ რომ ეს საერთოდ მოიშოროთ თავიდან. თქვენს ხელშია თქვენი ბედი. თქვენს ხელში. რასაც თქვენ გააკეთებთ, იმას ვერავინ ვერ იზავს თქვენს გარდა. თქვენი ცხოვრება თქვენს ხელშია. გესმით? თქვენი ცხოვრება თქვენს ხელშია. თქვენ შეგიძლიათ დარჩეთ ამ ხალხში და ამ სიყალბეში და აი ამ როიტყვიან არაჯანსაღ სიტუაციაში შეგიძლიათ დარჩეთ და შეგიძლიათ გახვიდეთ კიდევაც. გესმით? თუ თქვენ გინდათ სიცოცხლე, თუ თქვენ გინდათ ჯანმრთელობა, თუ თქვენ გინდათ და თუ იყურებით წინ როიტყვიან აი რწმენა თუ გაქვთ ცხოვრების, მაშინ თქვენ უნდა გახვიდეთ ამ სიტუაციიდან. იმიტომ რომ ეს არის თქვენთვის ძალიან დამთრგუნველი სიტუაცია. აბა ვნახოთ. თქვენი შანსები რამდენად როგორ ხედავს ორაკული აი ამ ურთიერთობიდან გასვლის. აბა ვნახოთ. შანსი, პერსპექტივები, აბა ვნახოთ. როცა დადგება საკითხი, რომ თქვენ გინდათ გასვლა და მიტოვება თქვენი პარტნიორის, ეგრეთ წოდებული, რომელმაც ბედნიერები და სიყვარული დაავსო, ასე ვთქვათ, თქვენი ცხოვრება, ეს პიროვნება გააქტიურდება. ძალიან ისე სხვანაირად, ძალიან ავად. ძალიან გააქტიურდება და შეიძლება აგრესიულიც გახდეს. პირდაპირ შეტევაზე გადმოვიდეს თქვენზე. აბა ვნახოთ, მზად ხართ თქვენ ამისთვის. მისი პატივმოყვარეობა ილახება და შეტევაზე გადმოვა. თქვენ მზად ხართ ამისთვის. თქვენ ბევრ ამის დაინახავთ. საკმარისია თქვენ დაიწყოთ ბრძოლა აი ამ პარტნიორიდან, რომ გახვიდეთ და მიანებოთ თავი, რომ თქვენ დაინახავთ მის სისუსტეებს, მის უარყოფით მხარეებს, მის ნეგატიურ მხარეებს და თქვენ კიდევ უფრო მეტად გაძლიერდებით.
კიდევ უფრო მეტად ჩარევთ ახლობლებს, მეგობრებს, ვინც კი არის საჭირო, ყველას ჩარევთ, ჩემოკარგო თქვენი საკუთარი თავის გადარჩენისთვის და თქვენი შვილის გადარჩენისთვის. Да, აბა ნახოთ ეს პიროვნება როგორ ამოდის თქვენ ცხოვრებაში. როგორც ნახოთ როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ პიროვნებას თქვენგან წასულს, თქვენი ცხოვრებიდან გასულს. აბა ნახოთ როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებას თქვენი ცხოვრებიდან როგორც გასულს. გასულს წაკითხული წიგნივით ნახოთ აბა თქვენი სიხარული, თქვენი სილაღე ჩანს და თქვენი ემოციური აი რო ისყვენ წმენით, ძალიან ისეთი გახარებული, ძალიან პოზიტიურად გახართ თქვენ, ჩემო კარგო. Და როგორ ხედავს აბა ნახოთ თქვენს მომავალსაც, როგორ ხედავს და ასე მოვჩეთ ჩვენ დღეს ეს საუბარი. ესე იგი ძალიან გამიგრძელდა, რაღაც ძალიან ჩავუღრმავდი, იცით, აი ამ სიტუაციას. იმიტომ რომ ეს ცოტა ისეთი თემა ორაზროვანი სათაური გამომივიდა, მან თქვენი ცხოვრება ბედნიერები და სიყვარულით ავსო. გესმით? დღეს იმდენად იშვიათია ასეთი რამე, რომ არ მიწყინოთ მამაკაცებო, მაგრამ დღეს ბედნიერი ოჯახი იშვიათია. ესე იგი, მან თქვენი ცხოვრება ბედნიერები და სიყვარულით ავსო. როგორ ადასტურებს ამას ტარო? არ მინდოდა ნამდვილად აი ესეთი მიმართულებით წასულიყო, მაგრამ თვითონ ტარომ რაღაცნაირად აირჩია ესეთი მიმართულება, ესეთი კურსი, რომ მოეცა ჩემთვის ესეთი ინფორმაცია და ვინც ახლა მე მიყურებს, ალბათ მასზე რეზონირდება და ენიშნება ვიღაცას. ვიღაცას ენიშნება ეს ისტორია, ეს ამბავი, ეს ინფორმაცია, რომ ის ვერ გრძნობს თავს ისე ჰარმონიულად პარტნიორთან, როგორც აი აქ ჩვენს გაშლაში ჩანდა. ხომ გესმით? მერე და მერე გამოირკვა, რომ წვილი არის არა შეყვარებულობის დონეზე, არამედ დაოჯახებულები. გესმით? იმიტომ რომ ბავშვი გამოჩნდა და აი ეს პარტნიორი ქალბატონის მხარდამხარ დგას და ამასთან ერთად უსიამოვნება, კონფლიქტი და ნეგატივი. ხომ გესმით? ეს არის ოჯახური სიტუაცია. ოჯახური, რომელსაც ითმენს ადამიანი წლების განმავლობაში, რომ ოჯახი არ დაინგრეს, რომ შვილს мама უნდა და ასე შემდეგ, ხო? მოდით რა იფიქრეთ, შვილზედაც და საკუთარ თავზედაც. არ შვილს არ უნდა ცუდი мама და გადაგვარებული мама, აბადიეთ, ასე უხეშადრო ვთქვათ. და არც ცოლს არ უნდა ასეთი გადაგვარებული მეუღლე და გადაგვარებული ქმარი. მე მხედველობაში მაქვს გადაგვარებული, ხო, რასთან დაკავშირებით, იცით, რომ თავიდან უყვარდა მეუღლე, ხო, მერე გაცივდა, ხო, რაღაცა მიზეზების გამო. ხო, ესე იგი იცვალა ხასიათი ამ კაცმა, ხო? აი, როდემდე შეიძლება ქალმა აიტანოს? ერთი წელი, ორი წელი, გაჩნდა ბავშვი, он წამოიზარდა, მერე კიდევ გრძელდება 3, 4 წელი, 5 წელი. Ну, ხო არ შეიძლება რომ მთელი ცხოვრება რო იყვენ აი დაიტანჯოთ აი ასეთ პიროვნების გვერდ, ასეთი პიროვნების გვერდით. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. არავითარ შემთხვევაში. ყველა უნდა გამონახოს გამოსავალი რომ დააღწიოს თავი აი ამ ნეგატივისაგან და გავიდეს განზე. იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება და არავინ არავართ ვალდებული რომ ერთ ავადმყოფს, ასე ვთქვათ, სულიერ თუ ფიზიკურ ავადმყოფს შევწიროთ ჩვენი თავი, ჩემო კარგო. ერთადერთი შეიძლება შვილს აპატიოს დედამ, შვილს აპატიოს დედამ, მაგრამ ისიც რაღაცა გარკვეულ ფარგლებში, ხო, თორე გადაჭარბებული არ შვილს არეპატიება. მაგრამ ზოგადად ვამბობ, ერთადერთი შეიძლება შვილს აპატიოს მშობელმა დედამ, აი ასეთი ცუდი, ასეთი ფეხებზე მკიდიური დამოკიდებულება. მაგრამ ქმარს ნამდვილად, პარტნიორს ნამდვილად აღირს რომ აპატიოთ, იმიტომ რომ შეიძლება გამოგიჩნდეთ უკეთესი ადამიანი, რომელთანაც
უფრო ბედნიერად იგრძნობთ თავს. უფრო ბედნიერად. აი, შეიძლება ცოტა ზედმეტი გამომივიდა, ზედმეტი საუბარი, მაგრამ არ შემიძლია არ მეთქვა, რომ ბევრი ქალბატონი იტანჯება აი ასეთნაირად, რომ იხარშებიან აი თავიანთ გულში, თავიანთ სულში, თავიანთ ემოციებში, რაკნან, როგორ მოიქცენ, როგორ დააღწიონ თავი. რატო ვერ აღწევთ თავს, მაგალითად, ვერ გავიგე? გიყვართ? გიყვართ? აი ახლა ერთ რაღაცას გეტყვით მე თქვენ. ბაყაყი რომ ჩააგდოთ ადუღებულ წყალში, მისი შეგრძნებები ისია, და საერთოდ ჩვენი შეგრძნება, ცოცხალი ორგანიზმის შეგრძნებები, რეცეპტორების საფუძველზე, ბაყაყი უცბად იგრძნობს ამ სიმხურვალეს და უცბად ამოხტება, ხო? უცბად ამოხტება იმ დუღარი წყლიდან, რომ თავს უშველოს. მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. თუ ჩვენ ბაყაყს ჩავაგდებთ ცივ წყალში, მაგრამ ამ ცივ წყალს ნელ-ნელა შევათბობთ ადუღებამდე, ბაყაყი მოკვდება შიგნით. ხომ ხვდებით, რასაც ვამბობ? ანუ რისი თქმა მინდა, შეგუება ხდება. ჭირთანაც, ნეგატივთანაც შეგუება ხდება, გესმით? და ამიტომ გირჩევთ, რომ არ შეეჩვიოთ ამ ჭირს და ბოროტებას, ხალხო. არ შეეჩვიოთ და არ დაემონოთ ამ ნელა-ნელაში. თავიდანვე შეამჩნევთ თუ არა უარყოფით, თავიდანვე შეამჩნევთ თუ არა უკუღმართობას, მაშინვე გადაუსვით ხაზი და მორჩა. მოიკვეთეთ თავიდან ესეთი ადამიანი და გააგრძელეთ გზა. რისთვის არსებობს წარსული და მომავალი? რისთვის არსებობს? ასეთი ადამიანი გაუშვით წარსულში და გააგრძელეთ წინ სვლა მომავლისაკენ. ყველას გვაქვს უფლება, რომ ვიფიქროთ ჩვენს ბედნიერებაზე, რატომაც არა. რისთვის მოვევლინეთ ქვეყნიერებას? რომ ვიღაცას შევწიროთ ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი ბედნიერება? რისთვის მოგვავლინა სამყარო ამ ქვეყნად? რისთვის? რომ ვიძახოთ სულ ვაი-ვაი და სულ ვუყუროთ ჩვენს გვერდით, როიტყვენ, აი ავადმყოფ პარტნიორს, მამაკაც? ამიტომ მოვევლინეთ ამ ქვეყნად? რა დავაშავეთ, ხო? არ ვიცი პირდაპირ. გააჩნია კიდევ გეუბნებით ავადმყოფობასაც. თუ არის ნარკომანი, თუ არის ალკოჰოლისტი, თუ არის წამალზე დამოკიდებული, ნუ იგივე ალკოჰოლიზმია, ხო? თუ აქვს რაღაცა გადახრები, არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოითმინოთ. არავითარ შემთხვევაში. გადაუსვით ხაზი და გაუშვით წარსულში. არავინ არ დაგაძალებთ, ყველა გაგამართლებთ. დამიჯერეთ, ყველა გაგამართლებთ. სასამართლოს კი, სასამართლოს თქვენს მხარეს დაიჭერს, იმიტომ რომ არავის არ აქვს უფლება, რომ ადამიანის ცხოვრება გააუბედუროს. არავის არ აქვს უფლება. არც ქმარს. ქალი რომ თხოვდება, ხო? ქალი რომ თხოვდება, ეს არ ნიშნავს გათხოვება გაუბედურებას. არ ნიშნავს. გათხოვება და გაუბედურება ერთი და იგივე ნამდვილად არ არის. გათხოვება არის ბედნიერებასთან ასოცირდება, ხო? გათხოვება და ქორწინება ასოცირდება ბედნიერებასთან. იქ უნდა იყოს, რო იტყვენ, ჯვარს რო იწერენ, მოცვარი ეკითხება ერთსაც და მეორესაც, მზად ხართ თუ არა, რომ ჭირშიც და ხინშიც ერთმანეთს დაუდგეთ გვერდით? ორივე ეუნება, დიახ მამაო, მზად ვართ. მაგრამ გადის წლები და აღმოჩნდება, რომ თურმე მზად არ არის. განარკომანდა, წამალზე შეჯდა, მოსაწევზე შეჯდა და გაუბედურდა. და ლამის ჩალპეს, ხო? ამიტომ დროულად მიაქციეთ საკუთარ თავს ყურადღება და არ დაგემართოთ აი იმ ჩახარშული ბაყაყივით, რომელიც ნელ-ნელა ეჩვევა უბედურებას და რომელმაც დროულად ვერ უშველა თავის თავს და ჩაიხარშა წყალში. ამიტომ ყველას გირჩევთ რა, არ გაგეპაროთ დრო, მნიშვნელოვანი მომენტი,
როცა საჭირო გახდება საკუთარი თავის შველის. როცა საჭირო გახდება, რომ გზა მონახოთ, თქვენი გზა. თორე მე როგორ ძალიან ძნელია შველა. ძალიან ძნელი. ძალიან გამიგრძელდა, მაგრამ რაზედაც დღეს ვისაუბრე, ეს არის იმდენად გავრცელებული თემა, იმდენად გავრცელებული თემა, რომ აი შეიძლება ითქვას, მანკივით არის მოდებული, აი დაავადებულია სამყარო. ადამიანები არიან დაავადებულები ფსიქოლოგიურად და ამ წამლის ლეგალიზაციამ კიდე სულ გადააგვარა ეს ახალგაზრდობა, რაღაცა გარკვეული თაობა ახალგაზრდების, მამაკაცების განსაკუთრებით. პლანის თუ რაღაც ჯანდების ლეგალიზაცია რომ მოხდა. აღარც ქალი აინტერესებთ, აღარც ოჯახი, აღარც შვილი, აღარც არაფერი. რო იყვენ, აი ტომარა, აიღე და დადე. აი ეს არის, მორჩა, მეტი არაფერი. აი ესეთი კაცები არიან ახლა ახალგაზრდები. რა თქმა უნდა, ყველაზე არ ვსაუბრობ, ძალიან ბევრია შესანიშნავი ახალგაზრდა, რომელიც საქმეშია ჩაბმული, ძალიან ჯანმრთელი გონებით არიან და საღად აზროვნებენ. მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობა სამწუხაროდ არის მოსაწევზე დამოკიდებული. ძალიან დიდი რაოდენობა. ჩვენს პატარა ერს ნამდვილად არ ჭირდებოდა აი ასეთი რაღაცა. კარგით. ძალიან ბევრი ვისაუბრემ, აბადიეთ თუ გადავაჭარბე და გადავალნაშე, მაგრამ ეს ჩემი სათქმელი უნდა მეთქვა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი რჩევები და თუნდაც აი ასეთი ნეგატიური ინფორმაცია და ასეთი თემა, რომელზედაც დღეს ვისაუბრე თქვენთან. გამოიწერეთ არხი და გამოხატეთ მადლიერება, ну, ვისაც მოეწონა ჩემი დღევანდელი გამოსვლა და ტაროს რა ვიცი ინფორმაციები, გამოხატეთ მადლიერება ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ. დააწკაპეთ, ეს მადლიერება იქნება ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ, ანუ კარგი უფრო мотиваცია მემატება და ტაროს არხისთვისაც, რა თქმა უნდა, უფრო მეტად წარმატებული ხდებათ ჩვენი არხი აი ესეთი მადლიერებით. მინდა გისურვოთ, ჩემოკარგებო. საღი გონება, რომ შეგეძლოთ საკუთარი თავის დაცვა. ხომ გესმით? მოცემულ მომენტში შეგეძლოთ ის თქმა და მოცემულ მომენტში შეგეძლოთ არას თქმა. ეს უნდა შეგეძლოთ, როცა საჭიროა უნდა თქვათ არა, როცა საჭიროა უნდა თქვათ კი. ორივე უნდა იყოს თქვენი გადამრჩენი რაღაც მომენტში. აი ეს მომენტი არ გაგეპაროთ, თორემ მერე უკვე გვიანი იქნება. გვიანი. თქვენ პასუხისგებელი იქნებით არამარტო საკუთარი თავის მიმართ, არამედ თქვენი შვილის მიმართაც. ხომ გესმით? თუ აი ესეთ ნეგატიურ სიტუაციაში დატოვებთ თქვენ შვილს და თქვენს თავსაც. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ორ მხრივი სიყვარული, ჯანსაღი ოჯახი და ბედნიერება, სულიერი ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე ბედნიერება, ხომ გესმით? და ჯანსაღ ოჯახში ცხოვრება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც თქვენთვის, ასევე თქვენი მომავლისათვის. ასე რომ დღეს ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე. მან თქვენი ცხოვრება ბედნიერები და სიყვარულით აავსო ბჭყალებში. როგორ ადასტურებს ამას ტარო? ტარომ ძალიან ნეგატიური ინფორმაცია მომცა. ძალიან, ძალიან შორს იყო ბედნიერებისაგან. მაგრამ თქვენ სამაგეროდ პერსპექტივა გაქვთ ბედნიერების. ბედნიერება თქვენს ხელთ არის. თქვენს ხელთ. თქვენ უნდა იზრუნოთ თქვენს ბედნიერებაზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებს ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვისაც არ მოგეწონათ ჩემი აზრი, დამირეკეთ. თუ ვტყუი ვარ, დამისახელეთ თქვენი არგუმენტები, რაში ვტყუი ვარ. ვიგამათოთ, ვიმსჯელოთ. მე მზად ვარ. მომავალ შეხვედრამდე.